მეთან მშვიდობა, მოგმადლოთ და ჯანმრთელობა და წყალობა, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ვაგრძელებთ საუბრებს ცნებების შესახებ. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება პირველი მცნება მოხსეს მიერ მოძებული, მე ვარ უფალი ღმერთი შენი, ესე ბძანებს მოსეს. პირველი მცნება უფრო ცლად რო ვთქვათ, ეს არის ისმინე ისრაელ, მე ვარ უფალი ღმერთი შენი, გამომყვანებელი შენი, ქვეყანით ეგვიპტით და არა იყვნენ შენ და ღმერთნი სხვანი თვინიერ ჩემსა. ვიდრე აი ამ თემის განხილვას დავიწყებდეთ, ვიტყვით რომ ძველი და ახალი აღთქმის მცნებები არის ღმერთთან ადამიანის, ასე ვთქვათ, მარადიული კავშირის, უცვლელი კავშირის ნიმუში. და წმინდა იოანე ოქროპირი ასეთ რამეს ბრძანებს, რომ მცნებები ესე არის, რომ ერთიანი ოქროს ჯაჭვი და აი ამ ჯაჭვიდან ერთი რგოლიც რომ ამოვარდეს ან გაწყდეს, მაშინ დედამიწაზე ღმერთთან ურთიერთობა და საუკუნო ცხოვრება შეუძლებელი გახდება ადამიანისთვის. ამდენად ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი და ვიწყებთ საუბრებს ჯერ ათი მცნების შესახებ, შემდეგ გადავალთ სახარებისეულ მცნებებზეც, რათა კარგად გაიაზროს საზოგადოებამ თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანის ცხოვრებაში მცნებების შესრულებას. ძველათქმაში ისეთი ჩვეულებებიც იყო, რომ აი ქარგავდნენ ქსოვილებზე ამ ათ მცნებას, ზოგი თავზე იკრავდა, ზოგი მკლავზე აი ამ მცნებებს, სხვადასხვა ტრადიციები არსებობდა და რითაც აფიქსირებდნენ იმ ფაქტს, რომ მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო მცნებების ცხოვრება და ეს ადამიანები ესეთი გუმხურვალე შემოშურნეობით გამოირჩეოდნენ. საერთოდ რითაც არ უნდა დაკავებული ყო ადამიანი, ყველა საქმე, ქმედება მათი შესრულებისაგან უნდა ყოფილიყო მიმართული სწორედ მცნებების ფარგლებში. და ეს არის ძირითადად მცნების დანიშნულება, რომ ადამიანის ცხოვრებაში მას სერიოზული მნიშვნელობა გააჩნია, მას საკვანძო მნიშვნელობაც გააჩნია, ვინაიდან ადამიანი თუ განეშორება ღვთის მადლსა და ღვთის სწავლებასა და წესგანგებას, მაშინ მისი ცხოვრება იქნება ძალიან მყიფე, მისი ცხოვრება იქნება მიტაცებული ბოროტი ძალების მიერ და ისე მართული, როგორც ეს უკვე სურს ბოროტს და არა ღმერთს. ასევე ახალ აღთქმაში, ახალ აღთქმის ეპოქაში მცნებები ქრისტიანებს არა სამოსელზე და ქაღალდებზე, თქვა პერგამონზე ჰქონდათ აღბეჭდილი, არამედ გულში. ნახეთ, უნდა ქონოდათ აღბეჭდილი მცნებების, ესე იგი ცოდნა, ისევე როგორც იესოს ლოცვის ცოდნა, მამაო ჩვენოს ცოდნა იყო ზეპირად აუცილებელი. და წმინდა მამები გვასწავლიან ამას, რომ მცნებების შესრულების გარეშე შეუძლებელია ყოველგვარი სულიერი წარმატება. მცნებები არის საუკუნო ცხოვრების წყარო, მაგრამ ჩვენ აქ ერთ საიდუმლოზე გვინდა შევარჩეროთ ყურადღება, რომ ყველა მცნების უმაღლესი სულიერი თვალსაზრისი ერთია. ქრისტიანულ ასკეში მათი, ესე იგი წვერვალები, როგორც ვთქვათ რადიუსები, თავს ერთ ცენტრში იყრიან, ანუ ღმერთში, და ადამიანი კონცენტრირებულია მხოლოდ ღმერთზე და მის ცხოვრებაში ხედავს, რომ თვინიერ ღვთისა მას არ შეუძლია არაფრის კეთება. მაშასე პირველი მცნება გვაუწყებს ჩვენ, რომ მე ვარ უფალი ღმერთი შენი. ამ მცნების თავსი ეს განმარტება არის მეტად მნიშვნელოვანი. ამ მცნებაში ჩვენ სამი თვალსაზრისი გვაქვს. ნახეთ, პირველი ამბობს, რომ ისმინე ისრაელ. ნახე, ისმინე პირდაპირ მნიშვნელობით ნიშნავს, რომ შეისწავლე, წაიკითხე, გაემეორე, მეხსიერებაში გქონდეს ეს ჩემი ბრძანება, თითქოს ამას ამბობს უფალი. და ეს არის პირველი, ასე თქვათ, გარეგნული თვალსაზრისით, როცა განვიხილავთ ცნებას. მეორე მშვენიერი თვალსაზრისიც აქვს, ისმინე ნიშნავს, რომ ყური დაუგდე, შენ სინდის, გახადე მცნებები შენი ცხოვრების წესად. და მცნებები
ამ კუთხით უნდა იყოს არა მხოლოდ ტრაფარეტული, როგორც გითხარით, არამედ სწორედ რომ ცხოვრებისეულ, აი ამ ასპარესში, რომელსაც ჩვენ ვიმყოფები და აი ამ განსაცდელების პერიოდები გვექნება, თუ სიხარულის პერიოდები, ზოგადად მუშაობ, ჩვენ თუ სწავლობ, თუ რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ყოველივე უნდა ხორციელდებოდეს მცნების ფარგლებში. ამ კუთხით მცნებები ერთგვარ საშინჩ ქვად გვევლინება ჩვენ, რომელთა მეშვეობითაც ადამიანს შეუძლია განსაზღვროს ამა თუ იმ აზრის წარმომავლობა, ენერგია, მადლისგან მოდის, ღვთისგან მოდის ეს აზრები, თუ არა, თუ ბოროტისგან არის ეს. და ესეთი ფილტრის საშუალება სწორედ მცნებების ცოდნა და მისი გათავისება გვაძლევს. ამიტომ რომ ვამბობ ჩვენ, რომ ცნებას აქვს უაღრესად დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ საზომი ყოველივესი არის ღმერთი და მისი სწავლება და მისი განკარგულება კაცობრიობაზე. ვით ცხოვრებთ მის განგებისაებ, მას სურს ადამიანის ცხოვრება, ყველა ადამიანი უყვარს, გვაძლევს წესს, კანონს, ზნეობრივსაც, მორალურსაც, დოგმატურსაც, ამიტომ აქედან გამომდინარე ადამიანი ვალდებულია უბრალოდ თავის შემოქმედს პატივი მიაგოს, დაემორჩილოს მისწავლებას, რათა მისი ცხოვრება იყოს კურთხეული. ეს არ არის რაიმე ლითონი რაღაც სწავლება, არამედ ეს არის ის საფუძველთა საფუძველი, ქვაკუთხედი, რომლისგანაც მოდის ყველა დანარჩენი ჩვენს ცხოვრებაში. შვინივერი თვალსაზრისით, როდესაც ვამბობთ, რომ ცნებებისადმი ესეთი ადამიანის ყურადღება მთელი თავისი სულიერი ცხოვრების, ცნებების საფუძველზე უნდა ააგოს თავისი, ესე იგი, ცხოვრება, ამას გულისხმობ, ჩვენ მოაწყოს ის ისე, როგორც ეს ცნების შესაფერისია. აქ ქვეყნისაგან სრული განდგომა ჯერ კიდევ არ არის, მაგრამ არის სწრაფვა იმისკენ, რომ არამნაირად აი ამ ქვეყნის, ესე იგი, მეშვეობით, რომელშიც ის იმყოფება, რომელიც მის მიერ, ესე ვთქვათ, მშვენიერად განიცდება, ღმერთს ემსახუროს. აქ არ არის რაიმეს უარყოფა, არამედ გაკეთილშობილება თავისი სამშვინველის, ინტელექტუალური, ემოციური სფეროდი იქნება ეს, თუ ზნეობრივი მხარე იქნება ეს, ყველაფერი რაღაცნაირად აი ამ, ესე ვთქვათ, მშვენიერი თვალსაზრისით, როცა გულისხმობ ჩვენ ისმინე ისრავ, აი ეს გულისხმება. და მესამე თვალსაზრისი არის სულიერი თვალსაზრისი, ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში. ესე იგი, ჩვენ ვთქვით, რომ სამია ეს თვალსაზრისი პირდაპირი მნიშვნელობის, როდესაც ამბობს, რომ შეისწავლე, ისწავლე. მეორე მშვენიერი თვალსაზრისით, რომ სინდისის მიხედვით გახადე ეს შენი ცხოვრების წესი, და მესამე სულიერი. ანუ ყური უგდე ყველაზე მთავარი ცოდმი, ესე იგი, მიმართულებას ადამიანის ცხოვრებაში, რასაც ღმერთი გვაძლევს ჩვენ, და ანუ რაც სივცის, ნივთიერის თუ დროის საზღვრებს მიღმა, ანუ სულიერი სფერო ადამიანის ჭეშმარიტი ცხოვრება, ეს არის სწორედ სულიერი ცხოვრება. ეს მის წინ გახსნილი მარადისობის რაღაცნაირი ჰორიზონტია, ეს სულის იმგვარი ურთიერთობა ღმერთთან, რომლის პროცესშიც სული არა მარტო იბზვის თავისი ცნების, ნებების და ცოდვების წინააღმდეგ, როგორც მტრებთან, მას ყოველივე დროებითისა და ხსნადის დავიწყებად სურს. სურს განეშოროს აი ამ ბოროტებას, რათა სიკვდილის ჟამს მისი სული არ დაპყოვდეს და მარადიული სასუფეველიც მოიპოვოს. აქ ყურადღება ნიშნავს გონების მყოფობას ღმერთში. ანუ ისმინე ისრაელ, ანუ ისრაელში ჩვენ ახალ ისრაელის მართლმადიდებლებს გულისხმობთ ამ შემთხვევაში. ჩვენ გულის ვამბობთ, რომ გონებით ადამიანი უნდა იყოს და სულით უნდა იყოს ღმერთში. ღვთის სახელის მოხმობის გზით. ანუ უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მე, და სხვა მრავალი ლოცვით ადამიანს შეუძლია მოუხმოს უფალს და იყოს მისთვის ცენტრი ყოველივესი ღმერთი.
ღვთის სახელი არის რაღაცნაირი სულიერი შინაგანი გზა აი ამ უსასრულო გზისკენ, რომელსკენაც ჩვენ ვართ და ასე თქვა დამდგარი და ისრაელი ისმინე ისრაელი ნიშნავს რომ განუდექი იმას რაც შენსა და ღმერთ შორის დგას და რა დგას ჩვენსა და ღმერთ შორის მანდადან დგას ამაოება ამასოფლის საცურები სხვადასხვა კუთხით სხვადასხვა გზნობით სხვადასხვა ფორმით არის ეს საცურები ჩვენ ცხოვრებაში შეგვიძლია ჩამოთვალოთ კიდეც თუ რა ცოდვებთან ვებზ ჩვენ, იგივე მრუშობა, მკვლელობები, ნარკომანია, თამაში, აზარტი, რა ვიცი, სანახაობები, ზოგადად ყველაფერი, რაც ავნებს ადამიანს, ადამიანის როგორც ფიზიოლოგიას, ისე სულიერებას, ანუ რაც ადამიანსა და ღმერთ შორის დგას. ვინ დგას ადამიანსა და ღმერთ შორის, ვის სურს წაართვას ღმერთს ღვთის შვილი. ეს არის ეშმაკი და მისი ცოდვები და ნებები. ანუ როცა ვამდებ ყური მიუგდე სულიერ თვალსაზრისით, ისმინე ნიშნავს, რომ გონების დგომა ღვთის წინაშე, როცა ყოველივე საზომად არა საკუთარ გონებას დააყენებს ადამიანი, არამედ ღვთის განგებულებას. უმთავრესზე კონცენტრირების საშუალებას მისცემს შენ თავს. როცა ადამიანი აი ესეთნაირად ახერხებს ცხოვრებას, მაშინ მისი ცხოვრება იოლიც ხდება იმ გაგებით წმანდადანო, რომ თუ ღმერთთან მიმყოფებით, ვინღა უნდა იყოს ჩვენს წინააღმდეგ. ანუ არ არსებობს ძალა, რომელიც შეეწინააღმდეგება ადამიანს, თუ მისი ცხოვრება არის ღმერთში. ის ყოველთვის იპოვის სულიერ გამოსავალს, ფიზიკურ გამოსავალსაც ღმერთით, როცა მას ესეთი სერიოზული, თქვათ, განსაცდელი თუ ზეწოლა ექნება ამასოფლის საგან. ესე იგი, ჩვენი მთავარი სათქმელი აი ამ სულიერ თვალსაზრისით, როდესაც ვამბობთ ისმინე ისრაელ, ნიშნავს, რომ სულიერი შინაარსით ქვეყნიერისათვის სიკვდილს და ღვთისათვის აღდგომას, თავის უარყოფას და მისი ხელახლა მოპოვებას გულისხმობთ. ანუ ადამიანი უნდა მოგვდეს სულიერი თვალსაზრისით ამ ქვეყნისათვის და იცხოვროს მარადიულისათვის. ეს არის ჩვენი, როგორც სიტყვიან, ამოცანა. მე ვარ უფალი ღმერთი შენი, არა იყვნენ შენ და ღმერთნი სხვანი თვინიერ ჩემსა. Ну, ანუ პირდაპირი მნიშვნელობით, როცა ვამბობთ ამის შესახებ, ეს გულისხმობს, რომ ცნება ერთი ღმერთის ჭეშმარიტი წმენის და მისი გამოცხადების შესახებ არის. ანუ ჩვენ გვაქვს პირდაპირი სწავლება, რომ არის ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი. არ არსებობს სხვა თვინიერ ჩემსა, ამბობს უფალი. ანუ სხვა ყველა ცრუ სწავლებები, რელიგიები გახლავთ ყველაფერი ეშმაკისაგან. ეს მიკითუნლება, რა თქმა უნდა, არის ეკლესიისა, როცა საუბრობ ჩვენ, რომ ჭეშმარიტებას ფლობს მართმანდებელი ეკლესია. ეს არ არის ჩვენი რაიმე მოგონება, ანუ რაღაც ეგოისტური მიკუთვნილება ამ ჭეშმარიტებისა, არამედ ეს განცხადებული ჭეშმარიტება, ეს სწავლება უცვლელად და მარადის ჟამს არსებობს დედა ეკლესიაში და მას ვერავინდა ვერაფერი ვერ შეცვლის და ვერ დაანგრევს, იმიტომ რომ ეს ყოველივე არის კლდესაზე და საწმნოებისა და ეს კლდე წმანდადანო არის, ვიცი ჩვენ, ქრისტე. ქრისტეს შობამდე ძველი აღთქმის ეს ეკლესია იყო, როცა გულისხმობ ჩვენ ეკლესიას უბრია, ხოლო ახალ აღთქმაში, რა თქმა უნდა, ეს არის, როგორც გითხარით, მართმანდებლობა. ეკლესია არის ეს ერთადერთი ჭეშმარიტი გზა ღვთისაკენ, ამიტომაც მის გარეშე წმენა ერთიანი ღმერთის შესახებ. ეს ერთიანი, ანუ განუსაზღვრელობის რწმენა და ამიტომაც ვამბობ ჩვენ, რომ ჩვენ არ შეგვიძლია სხვაგვარად ვიყოთ ღვთის წინაშე და მხოლოდ მის ჭეშმარიტ ეკლესიაში. სხვანაირად არა ღმერთთან, არამედ ამ იმიტაციასთან, ცრუმესტიკასთან გვაქვს საქმე, რომელიც დაჯილდოებულია ბრწყალებში სხვა კონფესიები თუ რელიგიები.
არა იყვნენ შენ და ღმერთნი სხვანი თვინ ერჩემსა. ეს ნიშნავს, რომ ეკლესიის გარეთ ჭეშმარიტების ძიების აკრძალვა არის. ნახეთ, ზოგი ფიქრობს დღესაც, რომ აი, კი იძახი თქვენ ეკლესია არიო, მაგრამ აი რა, დადაშავა იმან, ამან, კათოლიკებმა, პროტესტანტებმა, მუსულმანებმა, ანუ ესეთი ძიება ერეტიკულ საზოგადოებებში ჭეშმარიტებისა, ეს უკვე გვაქვს ჩვენ აკრძალული. არ იყვნენო შენ და ღმერთნი სხვანი თვინ ერჩემსა. ეს არის ის მთავარი, რაზეც არის აგებული მთლიანად ადამიანის ცხოვრება. ნებისმიერი ცხოვრების წესი, რაოდენ კარგიც, ასკეტურიც თუ ზნეობრივად გამართული არ უნდა იყოს, ჩვენ ვიცით, რომ თუ მასში, ადამიანში არ არის ჭეშმარიტების საწყისები, მყარად ესეთი პოზიციურად დაყენებული, მაშინ ადამიანი ძალიან იოლად შეიძლება გადაიხაროს ცრუ შეხედულებისაკენ და წარიწმინდოს კიდეც სული, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჰქონდეს მას, ასე ვთქვათ, ზნეობრივად კარგად გამართული ცხოვრება. ამას სახარებაც ადასტურებს, როცა კითხულობ ჩვენ, იგავს 10 ქალწულის შეწახებ. ნახეთ, 5 სულელი, 5 გონიერი, მაგრამ ქალწული 10-ვე იყო. ანუ ქალწულება, ვთქვათ, როგორც ცხოვრების წესი, უკვე გულისხმობს გარკვეულ ასკეზს და მოღვაწეობას. ამიტომ ესეც არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ადამიანი იყოს ღმერთში, არამედ ჭეშმარიტი ღმერთის ჭეშმარიტთა ღვანისმსახურელი უნდა გახდეს ის. ესე იგი, შვინიერების თვალსაზრისით, როცა ვსაუბროთ, რომ მე ვარ ღმერთი შენი, ეს ნიშნავს, რომ ადამიანის ცხოვრებაში ამ ფასეულებათა სრულიად განსაზღვრული შკალის, ვთქვათ, დადგენას სწორედ რომ ღმერთი ახერხებს. ანუ ღმერთის განგებით ხდება ეს, სადაც უმაღლესი ადგილი სწორედ მას ეკუთვნის. სამწუხაროდ ხშირია ჩვენს ცხოვრებაშიც ისეთი სულიერი მდგომარეობა, მათ შორის ჩვენ მორწმუნე ადამიანებზე ვსაუბრობთ, როგორღაც ნახევრად გუწამს ხოლმე, ან მცირედ მორწმუნეობას ვამჟღავნებთ, მუდმივად რაღაცა გაურბივართ ლოცვას, ან მუდმივად ვეძებთ კომპრომისებს საკუთარ თავთან, რომ რაიმენერად შევარბილოთ ჩვენთვის ეს სულიერი ცხოვრების წესები. გუწამს ღმერთი ჩვენ, მართლმადებელ ეკლესიას ვეკუთნით და აი ამ მნიშვნელობით სხვა ღვთაებებს თაყვანს არ ვცემთ, მაგრამ ჩვენ ცხოვრებაში უფალს არ უჭირავს ხშირად მთავარი ადგილი. ის არ არის მაგალითად სრულიად ჩვენი ცხოვრების საზრდო და წყარო, არამედ რაღაც ნაწილი და ამის იქით, თქვათ, აღარ გვინდა რაღაცით თავის შეწუხება. ხშირად ვამბობთ, რომ გვწამს ღმერთი, მაგრამ საქმით ამის საპირისპიროს ვაკეთეთ. და მოდით ყველამ განსაჯოთ ჩვენს თავში, რა მცირე ადგილი აქვს ჩვენს ცნობიერებაში, ჩვენს ყოფაში, ზოგადად ღმერთს დათმობილი. და მაშინ დავინახავთ ჩვენ როგორი წმენა გვაქვს და ვართ კი საერთოდ მორწმუნენი. და ამაზე, რა თქმა უნდა, სერიოზული საფიქრალი ნამდვილად გვაქვს. მაშინაც კი ძმანდადან, როცა ლოცვად გავართ ჩვენ, ხო, ვიცით, რომ ამ დროსაც ძლივს ახსევს ჩვენი გონება, ძლივს იტევს ამ ლოცვის შინაარსაც, ხშირად ვარ ძალიან გაფანტულები, გვეზარება ლოცვა. რატო ხდება ეს ყველაფერი? ან ვცდილობთ ვთქვათ, ჩქარად ჩავიკითხოთ ლოცვის წესი. ეს იმიტომ ხდება, რომ ჩვენ არა ვართ ძმანდადანო სათანადოდ ამ წმენაში, ჩვენ არ გვაქვს ეს რეალურად განცდილი, თუ რას გვაძლევს ღმერთი ლოცვის შედეგად, როცა ჩვენ ყურადღებიანად და მთელი გული და სულით გავალთ ლოცვაზე. ჩვენ ვცნობთ ღმერთს, მაგრამ ამასთანავე ადგილს გონების რომელიღაც კუნჭურში უთმობთ, მცირეოდენ ადგილს, მაგრამ დანარჩენს უდიდეს შეფასება სწორედ საკუთარი გონებით გადაწყვეტილს ვაძლევთ, ვანიჭებთ. რატომ?
იმიტომ რომ ვართ ეგოისტები, ვართ ამპარტავანნი და აი ამ სულიერი სნეულებიდან გამომდინარე ჩვენთვის მიუღებელია ღვთისცნება და მისაღები ხდება საკუთარი ახირება. ამას რა თქმა უნდა ხელს უწყობს ასევე იდეოლოგიური მომენტი, როცა გაჩნდა უამრავი მსოფხედველობა, რომელიც აი ამ ფსევდო თავისუფლებას უკიჟინებს ადამიანებს, რომ იცხოვროს ღმერთის გარეშე საკუთარი თვითონ და თავისუფლებით, სინამდვილეში ეს ამ თავისუფლებას მოაქვს ყველაზე დიდი ზიანი მის ცხოვრებაში, სულიერიც და ფიზიკურიც, ხედავ ჩვენ დანგრეულ, განადგურებულ საზოგადოებას, ახალგაზრდობას, დეგრადირებულ, სულიერად დაცემულს, იმიტომ სწორედ რომ აი ამ ფსევდო თავისუფლების, ესე იგი, მოტრფიალე გახდა ის. რა შეიძლება ითქვას კიდე პირველ მცნებაზე? ჩვენ უნდა გვცნობდეთ განუწყვეტლივ კავშირს ღმერთთან. ღმერთთან დამოკიდებულება არის უაღრესად მნიშვნელოვანი. თუ კი არის ღმერთი, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი მის განგებულებაშია. ჩვენთან კი რაღაც პარადოქსივითა ვამბობთ, რომ არის ღმერთი, მაგრამ არ გვჯერა, რომ ყოველივეს ის განაგებს და ამიტომ მუდამ განგაში გვაქვს, წუხილში ვიმყოფები, ჩფოთი, ნერვიულობა. რატო გვაქვს ეს დასტრესილი მდგომარეობაც მანდადანო დღეს? იმიტომ რომ და ვერ ვიკავებთ ნერვებს და აშლილობები და დინგრევა ოჯახები წარამარა. სწორედ ამის გამო, რომ ვამბობთ ერთს, მაგრამ ვაკეთებთ მეორეს. ვამბობთ, რომ არის ღმერთი, მაგრამ ის წარმოგვიდგენია მძინარე, სადღაც, რომელსაც არ ესმის ჩვენი, რომელსაც დავავიწყდით ჩვენ და ჩვენ გვწამს ღმერთი, მაგრამ როცა ღვთის ნების რეალურად შესრულება საჭირო, აღმოჩნდება, რომ მას არ ვენდობით ჩვენ, საკუთარ წარმოდგენებზე ვართ უფრო დაყრდნობილი. ეს ჩვენთვის ჩვეული რაღაც ამბავი გახდა დღეს და ამიტომ ადამიანი ფიქრობს, რომ ეს არის მისი რეალობა, მისი მე, ეგრეთ წოდებული. ანუ სწორედ რომ მეორე მე გახდა მისთვის პირველი, როცა ჭეშმარიტი მყოფობა ღმერთთან და რეალური მყოფობა ღმერთთან ჩანაცვლდა ესე მეორე ილუზიური სამყაროთი. ილუზიურ სამყაროს კი გვიქმნის ეშმაკი და აი ამ ილუზიურ სამყაროში ცხოვრება ადამიანს უფრო უიოლდება იმგაგებით, რომ მას არ ჭირდება ცოდვასთან ბრძოლა, მაგრამ შემდეგ უკვე ურთულდება სწორედ აი ამ აშვებულობის არა გამო, იმიტომ რომ ძანძნელია აუშვა ეს ყველა ვნება საკუთარ თავში ადამიანმა და შემდეგ სათანადოდ შედეგი არ მიიღო ამისი. შეიძლება ითქვას, რომ შვინიერი თვალსაზრისით პირველი მცნება ჩვენთვის ეს არის ანდერძი, რომ წმინდა წერილის სიტყვები მივიღოთ როგორც ბრძანება მიმართული ჩვენი სულებისათვის, ბრძანება, რომელიც უსათუოდ უნდა შესრულდეს, ხატოვნად რომ ითქვას, ესე იგი, ძველი აღთქმის 10 და ახალი აღთქმის 9 ნეტარების მცნება, ეს ძვირფასი ჯაჭვია, რომლითაც დედამიწა არის, ასე თქვა, ცაზე მიმაგრებულიო, ესე ბრძანებს ღვთისმეტყველები. ანუ ეს არის ის კავშირი ზუსტად ღმერთთან მცნებების მეშვეობით, როცა ჩვენ ამას ვასრულებთ. პირველი მცნების სულიერი თვალსაზრისით გითხარით იმაში მდგომარეობს, რომ უფალს ჩვენ სულში გამეფების საშუალება მივცეთ. ის აკაკუნებს მუდმივად, მას სურს ჩვენში ყოფნა. მთავარი კი ამოცანა იმაში გახლავთ, რომ ჩვენი ნებელობა დათანხდეს და მოხდეს სინერგია ღმერთის ნებასთან, ანუ ღმერთის და ადამიანის ნება, როცა არის, ასე ვთქვათ, ერთი და ეს მაშინ ხდება, როცა ჩვენ მის მცნებას და ნებას ვემორჩილებით ჩვენ ყოფაში, ჩვენ სულიერებაში, ჩვენს გონებაში და ასე შემდეგ. რა უნდა გავაკეთოთ? ეხლა მთავარი სათქველი მაინც ის არის, რომ ადამიანმა მოახერხოს ამის მცნებების ცხოვრება. დავიწყოთ უნდა პირველ ყოვლისა ისე ცხოვრება, როგორც ამას ითხოვს ეკლესია. და როცა ვამბობთ, რომ ითხოვს ეკლესია, ამაში არ გულისხმობთ ჩვენ
არც ღვდელს, არც ეპისკოპოსს, არამედ გულისხმობთ მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლებას, რომელიც არის ღვთივ განცხადებული ჭეშმარიტება, რომელშიც სულიწმინდა მოქმედებს ამ ეკლესიაში და აი ამ სულიწმინდის მიერ სწავლების მორჩილებას ვთხოვთ და ვითხოვთ ჩვენ. ანუ ადამიანი ხელახლა უნდა დაიბადოს, ნათლისღების დროს ეს ხდება, ვიცი, ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ გვდებით წესით ამ ქვეყნიურისთვის და ვიბადებით სულიერისთვის, მაგრამ შემდეგ, ნათლისღების შემდეგ, გვემართება დაცემები ცოდვებში ვარდები ჩვენ, ამიტომ სინანულს აღსარებას ეკლესიამ მეორე ნათლობა უწოდა, ანუ კვლავ დაუბრუნდეთ იმ მადლმოსილ მდგომარეობას, რომელშიც ვიმყოფებოდით. ეს კი შესაძლებელია ხშირი აღსარებითა და სინანულით. ღმერთს ადამიანის სულში მოქმედების საშუალება უნდა მიეცეს. და ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როცა ამბობს ადამიანი, რომ აჰა, უფალო, იყოს ნება შენი ჩემ ცოდვილსა ზედა. ჩვენს თავარ საქმიანობას სწორედ უნდა წარმოადგენდეს შინაგანი ცხოვრება, შინაგანი ლოცვა და მუდმივი, ესე ვთქვათ, კონტროლი საკუთარი სინდისისა. ეს ბარომეტრი კი არის, როგორც გითხარით, მცნებები. მცნებები იცის ადამიანმა, სინდისი აკეთებს რეაგირებას. მოხდა რეაგირება სინდისით მიერ, ჩავიდინეთ ცოდვა, მყისიერ მივმართეთ აღსარებას, მივიღეთ შენდობა, ვეზიარებით და ბრუნდებით კვლავინდებურად ღვთის განგებულებასა და წყალობის მდგომარეობაში. აი ეს არის ის, რისი თქმაც გსურდა ჩვენ პირველი მცნების განხილვის დროს, რომ მე ვარ უფალი, ღმერთი შენიო, არ უნდა იყოს ღმერთი სხვა თვინია შენსა. ეს არის ყველაზე დიდი პირველი მცნება, ვიცი ჩვენ და ამ ცნებებს მოყვება შემდეგ სხვა ცნებებიც, რომელიც ასე თქვა ჯაჭვისებურად ადამიანი მიყავს მარადიულობისა და ცხონებისაკენ, რასაც ყველას უსურებ ღმერთმა მშვიდობა და წყალობა არ მოგვაკლოს ძმანდადანო ღმერთმა, ამინ. გესაუბრებოდა დეგანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე, წმინდა გიორგის სახელობის ღვთისმსახური 51 ქარხანა.